მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ბუმი და ამ ვიდეოში იხილავთ Brawl Stars-ის თამაშს. ნუ კონკრეტულად იქნება ჩელენჯი და პირველი ჩელენჯი არის სემით, ისე უნდა მოვიგო თამაში Duo Showdown-ზე, რომ მხოლოდ და მხოლოდ გამოვიყენო სუპერი. ნუ ეხლა აქ რანდომების მეზი უნდა ვიყო და პირველი რანდომი ვინც ამოვიდა არის მენდი. იმედია ნორმალურად თამაშობს და თანდათან დამიმოღიმებს რომ მარტო სუპერს ვიყენებ. აქეთ ვესვრი ყოველ შემთხვევაში მაგ გავარტყი კაია და მოკლედ აქ მენდიც ესვრის. მიკო გადმომოხტა აქეთ. არა შემანელა დროზე უნდა ისექნა, გავიდი აქედან. სუპერი ავიღო. იმედი მაქვს ჩემიანი ნორმალურად მაინც ითამაშებს, იმიტომ რომ მე ახლა არაფრის გაკეთება არ შემიძლია, მხოლოდ და მხოლოდ სუპერი უნდა ვისროლო. კაი, აქეთ ცოტა შევიწიოთ. ო, სპაიკი უნდა გავიქცე აქედან. გადავრჩი. ნუ ჯერჯერობით ისეთი არაფერი არ ხდება, ვკემპერობთ. და მგონი მენდიმაც არ იცის თამაში. ნუ მე რა უნდა გავაკეთო მაინც. ამათ უკვე ხუთი კუბი აქვს დაგვერხა, ესენი გავლენ პირველზე უვაჭველი. და მენდიმ კი გამოიყენა სუპერი, მაგრამ მგონი აღარ თუ ვაფშე არ გავარტყა, არ ვიცი მოკლედ. ჯანდაბა სუპერი სად ვისროლე ეხლა იქ უნდა მივიდე იმათთან. ფუ ქროუ გამომივარდება და სპაიკი გამომივარდება, კაი. მიდი, არა, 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 მოკლავს, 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 არა მოკლა, რა თქმა უნდა. მენდი გაიქეცი მაინდან თორე მოკვდები. აუ ეხლა აქეთ მიკო ტვინს შეჭამს და მოკლავს ჩემიანს. იმედი მაქვს ნორმალურად ითამაშებს მენდი. 5, 4, 3, დროზე გავჩერდები და რაღაცას მაინც გავაკეთებ მე. მოდი შუაში გადავხტე, იმიტომ რომ აქ სხვა გზა არ მაქვს. და ალბათ ის მომკლავს. ჯანდაბა ეს არ უნდა გამეკეთებინა, ქროუ მომკლა. ჩემიანი რაღაცებს კი აკეთებს, მაგრამ მგონი დებილი არის. რას აკეთებ მოკალი? ერთი დარტყმა არის. ვიდრე მე არაფერს არ ვაკეთებ. შოუდაუნ, არა, აზრი არა აქვს, თავს მოვიკლავ, ჰა. შეუძლებელია 16 ფაურ ქუბიანს რომ მოვუღოთ, ამიტომ ჰა. წავაგეთ პირველი ხელი. ნუ ეს მეორე ადგილზე რო გავიდეთ, ეგ არ იცვლება. ნუ სამწუხაროდ პირველი ხელი წავაგე. ნუ სულ ორ-ორი შანსი მექნება, ამიტომ კიდევ ვითამაშებ და იმედი მაქვს, რომ ნორმალური რანდომი შემხვდება. ვნახოთ ვინ არის, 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 ვინ არის. ედგარი. იმედია ბოტი არ არის. იმედი მაქვს ბოტი არ არის. და ედგარები საშინლად თამაშობენ. ნუ ედგარი ძლიერი ბროლერია, მაგრამ ტვინს ჭამს ძალიან და საშინელი ბროლერი არის მოკლედ რა. კაი აქ ხუთი ფორქუბებს მაინც შევაღრმავებთ, რომ ჩემი სუპერით ბევრი ფორქუბი მექნება, ვანშოტები იქნებიან ყველა, იქ კოლტს გავრაშოთ. გადავუვაბი სუპერი ორს ერთად გავარტყი. მოიცა აქ არ გავისვრი. ედგარ, საღოლო ედგარ, კაი ხარ, მაგრამ მე მოკალი. კაი აქ შეიდი და ანჯელო არიან შუაში და ედგარ არ მოკვდე, რას აკეთებ ბიჭო? გაიქეცი ხო ხედავ შადოუა, შადოუ კი არა და შეიდი. კეთ ესენი გამიკიდებიან და ფუ წავაგეთ. სამწუხაროდ შემდეგი შანსი აღარ მაქვს. გავიდეთ მესამეზე და ნუ ეს პირველი ჩელენჯი წავაგე. შემდეგი ჩელენჯი არის კარლით. სოლო შოუდაუნზე ისე უნდა მოვიგო, რომ სროლა არ შევწყვიტო. ანუ გაუჩებად უნდა ვისროლო და ვისროლო და ვისროლო. დავიწყო თამაში სოლოზე. წესით ეს მარტივი უნდა იყოს. მაგრამ მაინც არ მგონია. ბევრი მოთამაშე ვერ ასრულებს ამ ჩელენჯებს და ბევრი იუთუბერი მათ შორის. აქ პირველ რიგში რასაც გავაკეთებ, მოდი გავხსნი ყუთებს. აუტო იმითაც ვაწვები ყოველ შემთხვევაში. ნუ ყოველ შემთხვევაში რა იდეაში აუტო იმით ვაწვი, რომ სულ იმიტომ ჯერ ბროლერები არ არიან და ესე დამიზნებებით მაინც და მაინც. ნუ რავი რა მნიშვნელობა აქვს რა. დაველოდოთ ახლა. არა, ეხლა შევამჩნიე და ეხლა გამახსენდა რომ თუ სულ ვისვრი ვეღარ დავიჰილები. ცუდია, ანუ ბევრი მეტი HP აღარ უნდა დამაყდეს, რომ ვეღარ დავიჰილები და დამერხევა მერე. აქ ქვემოთ აქ ბოქსი არის, წავალ გავხსნი. სანამ ვხსნი ბოქსს, თქვენ არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა და ლაიქეთ ეს ვიდეო. მალე ავიდეთ 100 გამომწერზე. კაი, უკვე ხუთი ბროლერი დავრჩით. აქ მენდის ვესვრი და სუპერი ავისილე კიდევ, კაი. აქეთ სპაიკია. ოი, მოკლეს ეს. მინდი. არა, კოლეტი მოკლავს. ჯანდაბა, 2 HP ვარ. არა, გადავრჩი ჩემი, გადავრჩი, მაგრამ აზრი არ აქვს, ვეღარ ვიხილები, მომკლავენ. არ აქვთ ხო? არა, აზრი არ აქვს, მომკლავენ. აპი, არა, ჯანდაბა, აზრი არ ქონდა უბრალოდ, იმიტომ რომ 2 HP ვიყავი. კაი, ნუ პირველი ხელი წავაგე სამწუხაროდ. და როგორც ყოველთვის, აქაც ორი შანსი მაქვს. ამ ხელსაც თუ წავაგებ, ანუ ეს ჩელენჯი წავაგე, ესე იგი. ნუ მეორე და მესამე ადგილი არ იცვლება, უნდა გავიდე პირველზე, რომ ჩელენჯი ჩამეთვალოს. ისევ აქ დამასპავნა და მოდი გავხსნი და ბომბა არ მესროლოს, გავიქცე აქედან. კაი, მოკლედ, აქაც გავხსნი ყუთს. თუ წეღან სხვაგან დავსპავნდი, აღარ მახსოვს. კაი, რა მშვილო ბაქსა დავსპავნდი. უბრალოდ ეხლა აქ ბომბა არ მომკლავს და ბევრი HP არ დამაკლოს, თორემ მერე ვეღარ ავიხილები და დამერხევა. აქეთ ყუთს ავიღებ. ვფიქრობ, რომ ძალა მაინც შეიმატოს და იქით სურჯი აქ ყველა მე აქეთ დერილი და სურჯი მოკლა ორივე გრომმა. აი აქ ფრთხილად და არა გადავრჩი, მე ხა ზონაში ფაქ ზონაში მოკვდი. და ეს ჩელენჯი წავაგე ჯანდაბა. შემდეგი ჩელენჯი არის ის, რომ როცა ერთ ბრავლერს ვესვრი, აღარ შემიძლია შემდეგ ბრავლერზე სროლა. ანუ სანამ მაგ ბრავლერს არ მოკლავ, იქამდე აღარ შემიძლია სხვა ბრავლერს ვესროლო. აქ კონკრეტული ბრავლერი არაა საჭირო, აი ნებისმიერ ბრავლერს ავიღებ და მოდი შელის ავირჩევ აქ მე. და ჩემ გვერდზე იქით მგონი ბარლი არის დასპავნებული. კი, ბარლი არის და ბარლი ადვილი არის ისე. ადვილად მოკლავ. და მოდი გავრაშავ ბარემ და ვესვრი, რომ მოვიშოროთ ბარლი. არა, ყუთი, არა, ეხლა ბარლი რომ მოკლას, თავს მოვიკლავ. ჯანდაბა, პირველივე ხელი წავაგე, თან მეათეზე გავედი. კაი, არა უშავს, მეორე შანსიც გვაქვს და მოდი ბრავლერს შევიცვლი ეხლა და მოდი ავიღებ პერლი ავიღო? კაი, ჰა, პერლის ავიღებ. და პერლი ოპი ბრავლერია და წესით მარტივი იქნება პერლითი ეს ჩელენჯი. და ესე ვიბაზრობ აღარ ვესვრი ბრავლერებს. კაი, აქ დავიწყოთ უკვე. უაზროდ აღარ ვესვრი, რომ მერე სხვა ბრავლერზე სროლა აღარ შემიძლია და ნუ დავიწყოთ. პირველ რიგში ყუთებს გავხსნი, რომ ბევრი ფაუერ ქუბი მქონდეს და ძლიერი ვიყო. თან აი ეს რო გამიჩხერდება ეს ისინი, უფრო მეტს დავაკლებ და იზი არის. პერლი ძალიან ოპი ბრავლერია. მათ ჯერ გავძლიერდი აქ ფაუერ ქუბებით. ჯერ 9 ვართ, უკვე 8, უკვე 7. კარგი, აქეთ მოვიდეთ. აი, აქ ის ფაითობენ, მოდი დავუშვა. გავარტყი დინამაიქს, მაგრამ მოკვდა დინამაიქსიც და ეხლა ნიტას გავარტყი და ეხლა ნიტას უნდა გავეკიდო და არ შემიძლია სხვას ვესროლო. ჯანდაბა აქეთ სპრაუტია, მოდი ჯერ აქ ნიტას ვეფაითე, მე რო არ შემიძლია სპრაუტის ვისროლა. ოდათ ვერ დასპავნავს ამან ჯანდაბა. კაი, ნიტა მოკვდა, ეხლა გავიქცე აქ თორე დათვი მომკლავს. კაი, დროზე დათვი მოკვდა და წავედი. და სპრაუტს დავუშვებ, სპრაუტი იზი არის. კაი, ვესროლა სპრაუტს უკვე არ შემიძლია, სუპერი ამისო და მოკალე სპრაუტი. ეგ არის, სპრაუტი მინუს სპრაუტი. სამი მონაწილე დავრჩით. და ალბათ მოვიგებ. იმედი მაქვს მოვიგებ. 7 ფაუერ ქუბი მაქვს, შანსი არაა, მე მოვიგებ უეჭველი. ოპა, ელ პრიმომ შელი მოკლა და სად არის ელ პრიმო რომ მოკლა? სად არის? ელ პრიმო სად ხარ? მოვიგე. ესე იზი. ზონაში მოკვდა ალბათ, ან სადმე არ ვიცი. და ბოლო ჩელენჯი მოვიგე. დღეისათვის სულ ეს იყო, ნახვამდის.